ჩვენთან ერთად უნდა გავაგრძელოთ თემაზე საუბარი. კიკა ხატიაშვილი, ქართული ინდუსტრიული ჰოლდინგის AI გრუპის ბრენდ დირექტორი და აკაკი მამალაძე, AI პროტექშენის დირექტორი. მოგესალმებით, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. მოდით თქვენგან დავიწყებ, კიკა. სიუჟეტში საუბარი იყო, რომ საკმაოდ ისეთი მნიშვნელოვანი და შორს მიმავალი გეგმები აქვს ინდუსტრიულ ჯგუფს, რაც რეალურად იწყება სწორედ ელექტრომობილების საწარმოებით, თუმცა სამომავლოდ განვითარება სხვა მიმართულებითაც იგეგმება. ელექტრომობილების წარმოება რატომ გადაწყვეტეთ, რომ არის მნიშვნელოვანი მიმართულება, რომელიც საქართველოში შეიძლება განვითარდეს და ქუთაისს შემატოს ის, რაც მისი ერთ-ერთი ფუნქცია იყო ინდუსტრიული მიმართულება. ნუ პირველი ყოვლისა აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ქართველებს ძალიან გვიყვარს ტრანსპორტი, სატრანსპორტო საშუალებები, პირადი სატრანსპორტო საშუალებები, თუმცა ძალიან გაგვიტაცა ჩვენ წიაღისეულ საწვავზე მომუშავე სატრანსპორტო საშუალებებმა, მანქანებმა და რა თქმა უნდა, ახალსამით არაფერს არ ვიტყვი, რომ ძალიან უარყოფით ზეგავლენას ვახდენთ ჩვენს გარემოს. დღევანდელი ჩვენი გარემო ვეღარ იტანს იმ დატვირთვას, იმ ინტოქსიკაციას თუ შეიძლება ეგრე ითქვას, რომელსაც ახდენს ტრადიციული საავტომობილო ტრანსპორტი. რაც შეეხება ელექტრომობილებს, ნუ პირდაპირ გეტყვით რა, თუ რამეს ვაკეთებთ, უნდა გავაკეთოთ აუცილებლად კონკურენტუნარიანი, ჯანსაღი და თანამედროვე. აქედან გამომდინარე, თუ საქმე მიდგა საავტომობილო ტრანსპორტს, უნდა ვაწარმოოთ მხოლოდ და მხოლოდ თანამედროვე სტანდარტების, თანამედროვე ტექნოლოგიების, თანამედროვე მოთხოვნების შესაფერისი სატრანსპორტო საშუალებები. რატომ ქუთაისი? იცით რა, როგორც ეკონომიკა, საზოგადოება, თავად ქვეყანაც უნდა ვითარდებოდეს პროპორციულად, ჰარმონიულად. ჩვენ ავირჩიეთ ქუთაისი არა მხოლოდ იმ ინდუსტრიალური ტრადიციის გამო, რომელსაც ეს ქალაქი ატარებდა საბჭოურ პერიოდში. ჩვენ გვინდა მოვწყდეთ ამ პარადიგმას, ამ შეხედულებას, რომ მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ ქუთაისში ოდესღაც მუშაობდა და არსებობდა ქუთაისის საავტომობილო ქარხანა. არა. ზუსტად რომ ვახდენთ ჩვენი ინდუსტრიის დეცენტრალიზაციას. ყველაფერი თბილისი არ არის. ყველაფერი ბათუმი და ფოთი არ არის. მოდით ქუთაისს მივცეთ ჰარმონიული განვითარების საშუალება. მოდით დავასაქმოთ ჩვენი მოსახლეობა არა მხოლოდ ქალაქში, არამედ რეგიონებში. პლუს ტრადიციულად ქუთაისი იყო ინტელექტის ერთ-ერთი ყველაზე განვითარებული, ცნობადი ცენტრი. სრულიად საქართველოსთვის. დიახ. საინტერესოა, აი სწორედ ინტელექტი ახსენეთ და ბუნებრივია ამ ხელსაწარმოს, რომელსაც ასეთი გეგმები აქვს, სჭირდება შესაბამისი თანამშრომლები და კადრებიც, ხო? როგორი მოლოდინი გაქვთ? ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ, რომ ქართულ ბაზარზე არის დეფიციტი კვალიფიციური კადრების, მით უმეტეს ესეთი წარმოების გამოცდილება საქართველოში ამ დრომდე არ არსებობს. თქვენ როგორც ვიცით, გეგმავთ, რომ ამ მიმართულებითაც იმუშაოთ. რა გეგმაა, რომ გადაამზადოთ ის თანამშრომლები, რომლებიც საწარმოს ეს შეკითხვა შემიძლია გადავამისამართო აკაკისთან, თუმცა შემიძლია გითხრათ, რომ ამ თემაზე, ამ საკითხზე ძალზე სერიოზული მუშაობა მიდის. კი ბატონო, აკაკისთან დავაზუსტებთ რა მიმართულებით, რას გეგმავთ, როგორ გეგმავთ, რომ მოამზადოთ კადრები თქვენი წარმოებისთვის? დიახ, ანუ თავდაპირველად ავიყვანთ, როცა დავასრულებთ უკვე ამ წლის ბოლოს გეგმავთ უკვე პირველი საწარმოს გახსნას, გამართვას, რომელიც იქნება ამ წყობის საწარმო, აქ დასაქმდება 300 ადამიანი. ეს 300 ადამიანი პერიოდულად გაიზრდება უკვე ეტაპობრივად, როგორც დაემატება ჩვენი სხვადასხვა საწარმოები უკვე მეორე ეტაპზე სამღებრო, შემდუღებელი, მესამე ეტაპზე ელექტროელემენტები და თვითონ უკვე გადავალთ ავტონაწილებზე, შესაბამისად კადრები გაიზრდება და საჭიროება გაიზრდება კადრების პროფესიონალური მომზადებისთვის. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ამ 300 ადამიანს თავიდანვე ჩაუტარდება ტრეინინგი, ჩაუტარდება სემინარები, ზოგ-ზოგიერთი ნახავს უკვე ფუნქციურად სხვადასხვა ქვეყნებში როგორ მუშაობს ეს ყველაფერი და პარალელურად მოგვეხმარება უცხოელი პარტნიორები, რომლებიც ამ მიმართულებით იქნებიან ჩართული, რომ აითვისონ და აწარმოონ
მაღალხარისხიანი პროდუქცია ელექტრომობილები. რაც შეეხება თვითონ ქუთაისს კიდე დავამატებდი, რომ დღესდღეობით არის ისევ ის რესურსები ადამიანების, რომელიც ეს პროფესიები მამაშვილით გადაეცემოდა, ასე გადმოცემით, მათი გადმოცემით და დღესდღეობით ისევ დაფასებულია ეს პროფესია, ჩვენ იქაც დავდივართ, იქაც ვიკვლევთ, უკვე შევხვდით რამოდენიმე ჯგუფებს, რომლებიც ერთ დროს იყვნენ ინჟინრები, ტექნოლოგები, მწარმოებლები, სხვადასხვა მიმართულების მენეჯერები და ასე შემდეგ და დღეს ეს ხალხი დაფასდა, დღეს ეს ხალხი ჩვენ გვჭირდება. ამის გარდა პარალელურად მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ რამდენ ადამიანს დაასაქმებთ საერთოდ ჯგუფის დასაწყისში? თავიდან როგორც გითხარით, ესე იგი 300 ადამიანიდან მესამე ეტაპზე უკვე გაიზრდება 3000 ადამიანამდე დასაქმებულთა რაოდენობა, თუმცა რომ ეს პარალელურად გაიზრდება და საკმაოდ კომპლექსურია ავტოწარმოება, თვითონ ავტოწარმოების ჯაჭვი და ჩვენ ვაპირებთ, რომ ეტაპობრივად ამოვავსოთ ყველა დონე, რომ აქ ადგილზე მოხდეს წარმოება. შესაბამისად 3000 ადამიანამდე ავალთ მესამე ეტაპამდე. დანარჩენზე დღესდღეობით რთულია ახლა ციფრებზე ლაპარაკი, თუმცა ეს ციფრებიც ძალიან გაიზრდება საომრად. წარმოების მაჩვენებლებს რომ გადავხედოთ, ესეთი გეგმა გაქვს, რომ წლიურად 40000 ავტომობილი გამოუშვათ, როდესაც სრული დატვირთვით ამუშავდება საწარმო. თუმცა ეს ავტომობილები განკუთვნილი არა მხოლოდ ადგილობრივი ბაზრისთვის, არამედ ექსპორტზეც უნდა გავიდეს. როგორი პროპორციით წარმოგიდგენიათ, თქვათ, ადგილობრივ ბაზარს რამდენი შეიძლება დარჩეს და ექსპორტზე რამდენი გავიდეს? ან საექსპორტო ბაზრების თუ უკვე არსებობს? მოდით აი სანამ მაგას ვიტყოდი, ორიოდე სიტყვით ვიტყვი ჩვენს გეგმებს, ესე იგი წლის ბოლომდე ჩვენ გეგმავთ ამ წყუბ საწარმოს დასრულებას. ამის შემდგომ უკვე გადავდივართ სხვა შემდეგ ეტაპებზე, რომელიც უკვე ფართოდ უკვე ვითარდება თვითონ საწარმო პროცედურები. შესაბამისად, თავიდან ჩვენ 2020 წლიდან დავიწყებთ 5000 ერთეული ავტომობილის წარმოების გეგმას და მალევე დავასრულებთ, ხოლო 2020 წლის უკვე ბოლოს ჩვენ გადავალთ 40000 ერთეულის წარმოებაზე. აქედან უკვე ნახევარი გათვალისწინებული იქნება ისევ ჩვენი ქართული ბაზრისთვის, ხოლო დანარჩენი 20000 ერთეული უკვე ვამუშავებთ საექსპორტო ბაზრებს, ჩვენთვის საინტერესო და სტრატეგიულ ბაზრებს, ძირითადად ჩვენი მიზანია ევროპაში შესვლა, თუმცა რომ ჩვენს მეზობელ ქვეყნებში და ყველა იმ ტერიტორიებზე, სადაც ჩვენთვის მნიშვნელობა აქვს, სტრატეგიულია და დიდი ბაზრებია ელექტრომობილების, ჩვენ მათ უნდა გავუწიოთ კონკურენცია. პირველ რიგში ჩვენი კონკურენცია აისახება იმაში, რომ გვექნება უმაღლესი ხარისხი, ყველა სტანდარტებს დავაკმაყოფილებთ, ზუსტად ის, რაც მოითხოვება როგორც ევროსტანდარტების მიხედვით, ასევე ყველა იმ სხვა ბაზრების მიხედვით. შესაბამისად, ჩვენ გვექნება ის ფასთა პოლიტიკა, რაც საგრძნობლად ამბიციურად შევა და მე ვფიქრობ, რომ ეს 20000-იც არ იქნება რაღაც ახლო პერიოდში საკმარისი ექსპორტისთვის, თუმცა რომ მაგისთვის მუშაობთ, რომ გავაფართოვოთ ისევ ჩვენი წარმოება. თქვენ აღნიშნეთ ხარისხი, რომელიც ერთ-ერთი ძირითადი ორიენტირია, რომელთაც კონკურენციის გაწევას აპირებთ, მით უმეტეს ევროპული ბაზრისთვის. თუმცა საინტერესოა, როგორ ფიქრობთ, რა მოლოდინი გაქვთ ბრენდი, რომელიც ახალია, დამკვიდრებულ ბრენდებთან კიდევ რითი შეიძლება იყოს კონკურენტული და როგორ ფიქრობთ თქვენ ამ პოზიციების მოპოვებას? გასაგები. ანუ როგორ არის ახლა ორ ეტაპად არის გაყოფილი. ჩვენ თვითონ პირველ რიგში დავიწყებთ წარმოებას, იქნება აიწყობა აქ ადგილზე, ერთ-ერთი ცნობილი და საკმაოდ მაღალი ხარისხიანი პროდუქცია, ეს არის ჩანგანი, კომპანია ჩანგანი, ეს არის ჩინური კომპანია, რომელიც ერთ-ერთი მოწინავე ჩინური ავტომწარმოებელია. ჩანგანის ბრენდით გაყოფილი. 157, ხო, ორად გავყოფ, ქართულსაც ვიტყვი და როგორ მივდივართ, ანუ 157 წლის ისტორია აქვს ავტოწარმოების ამ კომპანიას. დღესდღეობით ერთ-ერთი ცნობილია მსოფლიო ბაზარზე, ჩვენთან არ ხდება უბრალოდ არ ყოფილა ამის შესაძლებლობა, თუმცა ჩვენ შემოვიყვანთ ამ პროდუქციას და იმ ხარისხში და იმ მონაცემებით წარმოვადგენთ, რომელიც ასწლოვანი ჩვენთვის საქართველოში ცნობილი ბრენდები რაც არის, მათ უთანაბრდება და უსწრებს კიდევაც ბევრი მიმართულებით. შესაბამისად, ის ხარისხი იქნება დაცული, ჩვენ იმ სტანდარტებს ვიცავთ და შეთანხმების შესაბამისად, ჩინელ პარტნიორებთან შეთანხმების შესაბამისად გვაქვს იმ წარმოების ლიცენზია, თუმცა რომ იმ ხარისხში უნდა ვაწარმოოთ და ის ხარისხები უნდა დავიცვათ, რაც მოგვეთხოვება თვითონ ამ ბაზრებზე, რაც ვახსენე წარსადგენად. გასაგებია. გიგასთან მინდა. ბოდიში, ანუ მეორე თვითონ ქართული პროდუქციის განვითარებაც ვითარდება პარალელურად. ანუ რატო ვახსენე ჩანგანი? ჩანგანი, როდესაც ჩვენ წარმოება ლოკალიზაციის 50%-ზე ზევით ავალთ, უკვე ჩვენ ამ პროდუქციას ვარქმევთ წარმოებულია საქართველოში და გადის ყველგან როგორც ქართული სახელი. აქვს უკვე თუ ჯერ არა კონკრეტული ბრენდის? აი, მაგაზე მე რეგიგა გაგცემთ უფრო კონკრეტულად პასუხს, მაგრამ პარალელურად ვითარდება ქართული მოდელი, აბსოლუტურად ქართული ბრენდი, ქართული მარკა, რომელზეც მუშაობს ზვიად სიკოლია და აქ უკვე გვექნება ჩვენი ქართული ავტომობილი, რასაც დაერქმევა
იქნება უკვე ქართული დასახელება. ბევრი ვარიანტები გვაქვს დღესდღეობით, აი გიგა მუშაობს ამ საკითხზე. რა შეიძლება ერქვას ავტომობილს, რომელიც ქართული ელექტრომობილი. იცით რა, უპირველეს ყოვლისა სახელწოდება ჩვენი ქართული ავტომობილის, ჩვენი მარკის იქნება ქართული. მას ექნება სათანადო ისტორია. ექნება სათანადო ეგრეთ წოდებული ბრენდ ლეგენდა და აგრეთვე ჩვენ ვფიქრობთ აგრეთვე ჩვენ ზრუნავთ არა მხოლოდ ადგილობრივ მომხმარებელზე, არამედ საექსპორტო ბაზარზე, როგორც უკვე აკაკი აღნიშნა. იცით რა, დღეს 21 საუკუნეში ჩვენ ვერ გამოვყოფთ საავტომობილო ბიზნესში ადგილობრივ და უცხოურ მომხმარებელს. ადამიანს გააჩნია 2 კიდური, უკაცრავად 4 კიდური, და რა თქმა უნდა, მსოფლიოს ავტომობილო ინდუსტრიამ ჩამოაყალიბა მკაფიო სტანდარტები და მოთხოვნები. თუ ჩვენ ვაკმაყოფილებთ საერთაშორისო სტანდარტებს, ჩვენ ვაკმაყოფილებთ რა თქმა უნდა ლოკალურ სტანდარტებსაც. აქედან გამომდინარე, ჯერჯერობით ჩვენ ორიენტირად ვიღებთ საერთაშორისო სტანდარტებს. ქართული სტანდარტი ჯერ სამწუხაროდ გემოვნებას როგორ ითვალისწინებთ? თქვათ, როგორ ითვალისწინებთ გემოვნების საკითხებს ქართველი მომხმარებლის და საერთაშორისო მომხმარებლის, რომ ეს სინთეზში იყოს? ამისთვის სპეციალურად დგება საპროექტო დავალება და ჩვენ დიზაინერთა ჯგუფთან ერთად, ანუ მარკეტინგის განყოფილება, ბრენდინგის განყოფილება და დიზაინის განყოფილება ამ საკითხზე ერთიანად იმუშავებს. რა სეგმენტზეა გათვლილი თქვენი ელექტრომობილი? ახლა თუ თვალისწინებთ დღეს ბაზარზე არსებულ მოდელებს, არის შედარებით საშუალო ფენაზე გათვლილი, მაღალ ფენაზე, ლუქს კლასის, თქვენი როგორი იქნება? თუ გაქვთ ნანახი ჩვენი გარის სარეკლამო მასალა, რომელიც ჩვენ განვათავსეთ ქალაქ ქუთაისში, წარმოდგენილი არის 4 სხვადასხვა მოდელი. ანუ ჩვენი ქართველი მომხმარებელი დავყავით 4 ძირითად ნაწილს. ამ 4 ძირითად ნაწილში ჩვენ განვიხილავთ არა მხოლოდ აი ამ 4 სამოდელო რიგს, არამედ 4 სხვადასხვა საფასო პოზიციასაც. ანუ დიასახლისიდან დაწყებული საქმიანო ბიზნესმენი ადამიანი დამთავრებული აბსოლუტურად ყველა ამ შუალედებს ან აი ამ ზღვარში დავაკმაყოფილებთ ჩვენ ქართულ მომხმარებელს. შეიძლება დავამატებ თვითონ ამ მოდელებთან დაკავშირებით, უფრო კონკრეტულად მინდა ვთქვა ფასთან დაკავშირებით. ესე იგი, პირველ რიგში 4 მოდელი რაც გიგამახსენა, სედანი, ჰეჯბეკი, გოლფი და ჯიპის სტილის, ესე იგი სხვადასხვა ავტომობილები აბსოლუტურად განსხვავებული, თუმცა რომ ყველა ძალიან მაღალი ხარისხის მონაცემებით იქნება წარმოდგენილი. პირველი ყველაზე ისეთი აი დაბალი ფასიანი პროდუქცია რო დავიწყო, ეს გოლფის სტილის ერთ-ერთი ბენია, ესეთი მოდელი, რომელიც 13000 კი ბატონო, რომელიც 13000 დოლარიდან დაიწყება მისი ფასი და დამოკიდებული უკვე ელექტროპაკეტებზე და სხვადასხვა სერვისებზე აიწევს. ერთ-ერთი კიდე რომელიც ჩვენ ვამზადებთ უკვე პირველ რიგში ეს არის იადო, რომელიც პრეზენტაციაზეც ქუთაისშიც იხილა ხალხმა, სხვა შორის ქუთაისში თავისით ჩავიდა და ჩამოვიდა, იმიტომ რომ 450 კილომეტრს გადის საშუალოდ ეს ავტომობილი, უფრო მეცაც გადის, თუმცა რომ საშუალოდ მოცემულია 450 კილომეტრი და ჩვენი გზებისთვის ძალიან კარგი მონაცემების არის. შესაბამისად ეს ავტომობილი იქნება სადღაც 23000 დოლარიდან იწყება და გაიზრდება მოცემულობების შესაბამისად. პარალელურად ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ რომ დავწიოთ ელექტრომობილების ფასი, იმიტომ რომ შედარებით საწვავის ავტომობილებთან უფრო მაღალია იქ ელექტროელემენტების დისფასი და რაღაც ფაქტორებია, თუმცა რომ ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ რომ ეს ფასები დავწიოთ და იყოს ხელმისაწვდომი ქართული ბაზრისთვის, ქართული სეგმენტებისთვის და პარალელურად ასევე განვითარებთ, ეხა ვანვითარებთ ლიზინგის სისტემას, სახალხო ლიზინგის სისტემას, სადაც მომხმარებელს შეუძლია უბრალოდ შეიძინოს ყოველთვიური გადასახადები, გადაიხადოს
ავტომობილზე და ისარგებლოს ამ ავტომობილით. ჩვენ ამას უზრუნველყოფთ თვითონ საწარმო უზრუნველყოფს ქარხნული გარანტიებით, დაზღვევებით და ყველანაირი იმ სერვისებით, რაც გაიმართება პარალელურად. ორი სიტყვით დავამატებდი თვითონ აი გრუპის პროექტთან დაკავშირებით, რომ აქ არ არის მხოლოდ ელექტრომობილების წარმოებასთან. და მეკითხა უფრო შორს მიმავალ გეგმებში უფრო სწორად ენერგოეფექტური მოწყობილობების წარმოებაც იგეგმება და თქვენც გკითხავთ ორივეს შეჯამების სახით საბოლოოდ რა შედეგის მიღწევა გსურთ თქვენი მიზნებიდან გამომდინარე? უპირველეს ყოვლისა აღნიშნავ, რომ ჩვენი ძირითადი მიზანი არის ჩვენი გარემოს გაჯანსაღება და ზრუნვა ჩვენს მომავალზე, ჩვენ შვილებზე, ჩვენ შვილთა შვილებზე, არაერთხელ მაგ ნანახია ჩვენ საკუთარ სიბერეზეც, რატომაც არა. და რა თქმა უნდა, სურს ქართული ენერგეტიკის აღორძინება და ქართული ენერგეტიკის რეფორმა. და ეს ყველაფერი ჩვენ მოგვიტანს ჯანსაღ გარემოს ჩვენი მომავლისთვის. ძალიან დადებით ეფექტს იქონიებს ზოგადად ქართულ ბიზნესზე, ზოგადად აი ამ სხვადასხვა ინდუსტრიალურ სექტორზე, უზრუნველყოფს ჩვენ ენერგეტიკულ დამოუკიდებლობას და ენერგეტიკულ დამოუკიდებლობასთან ერთად შემიძლია აღნიშნო, რომ პოლიტიკურ დამოუკიდებლობასაც. დიახ, ანუ თვითონ აი გრუპთან დაკავშირებით მინდოდა ამ ორიოდე სიტყვით მეთქვა საკმაოდ დიდი პროექტია დღეს არის ჩვენთვის სტარტაპი, ინოვაცია, რომელიც ესე იგი ძალიან ბევრი კომპლექსისგან შედგება. პირველ რიგში უნდა იყოს ის ინფრასტრუქტურა, რომელიც უზრუნველყოფს ამ ელექტრომობილების, თქვათ, იგივე იმ სურვილს მომხმარებლის, რომ ყველანაირად არის, თქვათ, იგივე ელექტროდამტენები, დამუხტველები, იგივე სხვადასხვა ინფრასტრუქტურა, იგივე საკანონმდებლო დონეზე და ასე შემდეგ და მისასალმებელია, რომ მწვანე პოლიტიკა ვითარდება ქვეყანაში და ესეც ჩვენი ერთ-ერთი უმთავრესი როლია აქ ამ მწვანე პოლიტიკის განვითარებაში. თვითონ გარდა ამისა, რაც გიგამახსენა, ჩვენ გვაქვს უკვე პროექტები, რომლებიც ეკოლოგიური ენერგიის, ეკოენერგიის წარმოშობის სხვადასხვა, როგორც არის მზის პანელები და ასე შემდეგ, მისი განვითარება ხდება ქვეყანაში. ასევე ჩვენთვის ერთ-ერთი ცნობილი თავარი არის აიქარი, რომელიც ძალიან პოპულარულია დღესდღეობით თბილისში, ქარშიარინგი, ავტოგაზიარება და ვითარდება ახლა პარალელურად მოხდება მისი განვითარება ბათუმშიც, ქუთაისშიც და ნელ-ნელა დავფასებთ. თუმცა კიდევ ერთ რაღაცას დავამატებდი. ჩვენი მენეჯმენტის სპეციფიკიდან გამომდინარე, ჩვენი დამფუძნებლების დადებითი ენერგეტიკიდან გამომდინარე, ჩვენ ვართ ინტერაქტიულ რეჟიმში, როგორც ინდუსტრიასთან, აგრეთვე საზოგადოებასთან. ყოველდღიურად იბადება ჩვენს ჯგუფში ახალ-ახალი იდეა, რომელიც ერგება სამომავლოდ შესაძლოა სხვა მიმართულებითაც განვითარდება. აუცილებლად განვითარდება. მადლობა მინდა გითხრათ საინტერესო საუბრისთვის, გიზურებთ წარმატებებს ველოდებით ქართულ ელექტრომობილს და საწარმოოს ელექტრომობილების. და რა თქმა უნდა ჯანსაღ გარემოს. რა თქმა უნდა, გიგა ხატიაშვილი ქართული ინდუსტრიული ჰოლდინგის აი გრუპის ბრენდის დირექტორი და აკაკი მამალაძე აი პროდაქშენის დირექტორი გახდნენ ჩვენი სტუმრები, საუბრობდით საწარმოზე, რომელიც ქუთაისში მომავალ წლიდან ამოქმედდება და ქართულ ელექტრომობილებს აწარმოებს.